בדם יצא אנגוס חוילה צליה נוכחת מידת המגיד גנת שמי גדת שדה רמס עצקויה ניצא בתה סמכרה מקה מסיצה מכני לוקחת שוריה נראה רק צלם כסה כתבו לי ועשבי ציידס אני תודה שדבת שמי צדה סנורי כדובני ვარ ვასოდუნდუა ვავარჯიშებ ქალაქში უშუშ ჯგუფს ეს არის ჩინური საბრძოლო ხელოვნების ჯგუფი ყავს ბევრი სპორტსმენები გულშემატკივრები სპორტსმენები ამტკიცებენ თავიანთ მონაცემებს იმით რომ ვარჯიშობენ ყოველდღურად და შემდეგში გადიან სპორტულ ასპარეზებში და მონაცემებს ღებულობენ ყავს მსოფლიოს ჩემპიონების ევროპის ჩემპიონების პრიზიორები, საერთაშორისო ტურნირების გამარჯვებულები და საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის ჩემპიონები და პრიზიორები. სამკარია. კარგად მოიწონეთ. ფანე ჩემპიონები. კი, ახლა მე. აი, кайხეთ, ახლა ორი გოგონა და ბიჭი ახეთ. ესენი არიან ჩვენი სოფლის ჩემპიონები. და ესენი არიან სოფლიო აფხაზავა, სოფლიოს ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონი და საბაბოვი აი, კონ სოფლიოს ჩემპიონი. და მრავალგზის საერთაშორისო ტურნირების ჩემპიონები არიან. კი, ძალიან კარგია. მე ვარ მსოფლიო ჩემპიონი, ევროპის და ასევე საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი. კი, მე ძალიან მომწონს მსოფლიოს საერთაშორისო და მრავალგზის საქართველოს ჩემპიონობა. შეიძლება გახსოვთ მასაც. კი. მოგბრძანებით. ერთხელ ქვენი მომალავი გეგმები შეცახეთ. კი, ბატონო, გახსენებთ რომ ჩვენ ახალ მზადებით ვარჯიშობთ. აღშენებენ თელმონდომებს ვარჯიშობენ იმისათვის, რომ მონაწილეობა მიიღონ როგორც საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატში, ასევე საერთაშორისო ტურნირებზე, ასევე მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატებში მიიღონ მონაწილეობა. ამის მინარეთ დიდი შრომა საჭირო, დიდი ბევრი ვარჯიშები და მონდომება გასაკვირი და დიდი სიყვარული ამსალი. დიდი მადლობა. დაიხარე, გაიზარდე დიდი ბიჭი ბაშკაცი. წამატება აქვს მოპოვებული სამხეთში 2019 წელს ჩინეთში ქალაქ ჰენეიჩენში საგანზობა მონაწილეობას უშუალო სახეობას და გახდა ჩემპიონი 5 წლის ასაკში ასევე აიღო ევროაზიის მსოფლიოს თასი სადაც თამაშად იღებდა მონაწილეობას სოფლიო აღსაზარდა ბაზიკალური გამარჯვება რა თქმა უნდა, ჩემია, ეს ყველაფერი არის ის, რაც 5 წლის განმავლობაში მოვიპოვე. მაქვს 4 ბრინჯაოს მედალი, 8 მეორე ადგილის და პირველი 17 პირველი ადგილის მედალი. მე პირველად გავედი საქართველოს ჩემპიონატზე და გავედი მესამე ადგილას. შემდეგ როცა გავედი ისევ საქართველოსზე მეორე ადგილას, ხოლო შემდეგ პირველზე. მე მაქვს მონაგები უამრავი მედლები. შემდეგ მაქვს მონაგები ევრაზიის ვარსკვლავთა თასი,
ბოლოს კი მოვიგე ჩინეთში მსოფლიო ჩემპიონატი. ეს არის ჩემი 5 წლის განმავლობაში მოპოვებული მედლები. ჩვენ გადაჩემი სასვალები გაგაჩანი საფრანგეთის ჩემპიონები. საბა გოგა და სოფო აფხაზავა. მე დაწუნებული ვარ საბა და სოფო. კიდევ ვამა წამატებას მოუტანა ჩვენს ქვეყანას და ქალა. ხოლა ჩემი შემდეგ სტუმარი ვინ იქნება? ამას თქვენ წყვეთ. ამიტომ დაგვირეკე ან მოგწერ ჩვენ ფეხზე მეტი ამით გასუთავეთ. ლუკას გუსულ ხახათ.